დღესაც მოვდავთ ოლორიდან მოთხოვნადი პროგრამა Excel, რომელიც გვეხმარება სხვადასხვა საკითხისა თუ პრობლემის მარტივად მოგვარებაში. ადვილებს ისეთ საკითხებს, როგორებიცაა ცხრილების დამუშავება, ანალიტიკა, ვიზუალიზაცია, სხვადასხვა ლოგიკური თუ მათემატიკური პრობლემის მოგვარება. მე თემოს ოლუაშვილი ვარ და Smart Academy-ში Excel-ის კურსს ვასწავლი. ლექციების მსვლელობისას განსაკუთრებულ ყურადღებას პრაქტიკულ დავალებებს ვაქცევ. ეს ხალხს უწყობს სტუდენტს მარტივად აიცოს თეორიული მასალა. ამიტომ სილაბუსი ბევრ ქვის და დავალებას მოიცავს. რაც მთავარია, შენ გეკნება ინდივიდუალური კავშირი თითოეულ საკითხს. შეისწავლი Excel-ის სხვადასხვა ფორმულების და ფუნქციების გამოყენების ცხრილების შედგენას, მონაცემების დამუშავებას, ანალიტიკურ ცხრილად გარდაქმნას, ასევე ვიზუალიზაციას და სხვადასხვა ფაილებში ინფორმაციის შედარებას. გაიცნობი დინამიურ ცხრილს, იგივე pivot tables, რომელიც შენ სამუშაო პროცესს უფრო პროდუქტიულს გახდის. ალბათ გაინტერესებს, ვისთვის არის Excel-ის კურსი. დღეს Excel-ი ყველაზე მეტად გავრცელებული და მოთხოვნადი პროგრამაა. რომლის გამოყენებაც სხვადასხვა სფეროებში ხდება. როგორც არის მენეჯმენტი, მარკეტინგი, გაყიდვები, HR მენეჯმენტი, ფინანსები, ანალიტიკა და სხვა. რატომ უნდა გაიარო Excel-ის კურსი Smart Academy-ში? ჩვენი შეხვედრები ორიენტირებულია პრაქტიკულ გამოცდილებაზე. სილაბუსი კი მოიცავს ყველა იმ საჭირო ფორმულას და ფუნქციას, რომლის გამოყენებაც ნებისმიერ სფეროში შეგიძლია. ამიტომ შემოგვიერთდი კურსზე.